მიმდინარეობს. სახელმძღვანელოები მრავალშვილიან და სოციალურად დაუცველ ოჯახებს. ახალი სასწავლო წლის დაწყებასთან დაკავშირებით 50-მდე მრავალშვილიან ოჯახს სასკოლო წიგნები, კლასგარეშე ლიტერატურა და ამერიკელი თანატოლების მიერ გამოგზავნილი საჩუქრები გადაეცათ. პატარებს ამერიკული საჩუქრები წმინდა პანტელეიმონის ტაძრის წინამძღვარმა მამა გიორგიმ გადასცა. ღონისძიება მთაწმინდის მაჟორიტარი დეპუტატის არჩილ გეგენავას ინიციატივით გაიმართა. შეხვედრის დასასრულს ქართველმა მოსწავლეებმა ამერიკელ თანატოლებს მადლობის წერილები მისწერეს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ პროცესში ერთვება როგორც საზოგადოების ნაწილი, ასევე ბიზნესის და დეპუტატების. აი ეს ერთობლიობა ჯამში მოგვცემს იმას, რომ აი ეს ადამიანები აღარასდროს აღარ იგრძნობენ თავს გარიყულებად და იქნებიან იმ საზოგადოების სრულფასოვანი წევრები და მიიღებენ ჩვენგან იმ დახმარებას, რომელიც მათ რეალურად სჭირდებათ და იმსახურებენ. 50-მდე სკოლის მოსწავლეს გადაეცემათ სასწავლო წიგნები, კლასგარეშე ლიტერატურა და ამერიკელი ბავშვების მიერ გამოგზავნილი წერილები. მსგავსი სახის ღონისძიებები ბევრ მხრიდან არაერთხელ განხორციელებულა და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ყველა მთაწმიდელმა დიდმა თუ პატარამ მიიღოს მონაწილეობა ჩვენს ღონისძიებებში.